მოგესალმებით, ეთერში ეს დასუტევის საინფორმაციო გამოშვება. Დღის მთავარს ახლებს მარიამ გაგუა გაგაცნობთ. Პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ასეთი სახის განცხადებას არ გავაკეთებდი, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც საქართველო რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს არ უერთდება. Წამყვანის კითხვაზე თქვენმა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ საქართველო არაპირებს რუსეთისთვის სანქციების დაწესებას, რატომ ზურაბიშვილი პასუხობს, რომ მან არ იცის თუ რატომ გააკეთა მსგავსი განცხადება ღარიბაშვილმა. Ვფიქრობ, რაც მნიშვნელოვანია და რასაც ყველა ელის საქართველოსგან, ეს ღია სოლიდარობაა. ამიტომ ვარ აქ, ამას უდასტურებ პრეზიდენტ ზელენსკის, ამას ადასტურებს ქართველი მოსახლეობა. Ეს არის მესიჯი, რომლის აქ მოტანაც მე მინდოდა. Ჩვენ უკრაინას აბსოლუტურ სოლიდარობას ვუცხადებთ, განაცხადა სალომე ზურაბიშვილმა. Საქართველოს იუსტიციის მინისტრის მოადგილე და აღსრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარე ერეკლე ღვინიანიძე დაინიშნა. Აღნიშნული ინფორმაციას იუსტიციის სამინისტრო არცელებს. ერეკლე ღვინიანიძე აღსრულების ეროვნულ ბიუროს 2021 წლის აპრილიდან ხელმძღვანელობს. დღემდე მან უწყებაში არაერთი რეფორმა განახორციელა, შეიქმნა ციფრული არქივი, დაიწყო მუშაობა გამარტივებული საქმის წარმოების პლატფორმაზე, საახსრულებლო წარმოების ციფრულ პროგრამაზე. Ამ პროექტების დასრულების შემდეგ აღსრულების ეროვნული ბიურო საქმიანობაში სრულიად ციფრულ მართველობას დანერგავს, ნათქვამია გავრცელებულ ინფორმაციაში. Absoluturat შესაძლებელია ქართული ოცნების რეზოლუციის მიღება კონსენსუსით. Ჩვენთვის ტექსტი მისაღებია და ტექნიკურ დავას ნამდვილად არ დავუწყებს ქართულ ოცნებას. Ამის შესახებ სტრატეგია აღმაშენებლის დეპუტატმა პაატა მანჯგალაძემ განაცხადა, რითაც ევროკავშირში დაჩქარებულად გაწევრიანების თაობაზე უმრავლესობის მიერ შემუშავებულ რეზოლუციას გამოეხმაურა. Მისი თქმით, ავდემ სტრატეგია აღმაშენებლის რესპუბლიკური პარტიისა და თავისუფალი დემოკრატების ინიციატივით მხარი დაუჭირა რეზოლუციით საქართველოს ევროკავშირში სწრაფ გაწევრიანებას და აღმნიშვნელოვანია ამავე საკითხზე ნაციონალურმა მოძრაობამ იმუშაოს თავის პარტნიორ სახალხო პარტიასთან, ხოლო ქართულმა ოცნებამ სოციალ-დემოკრატებთან, რაც ამ საკითხზე ევროპარლამენტის მხარდაჭერას გაზრდის. ამასთან, როგორც მანჯგალაძე აცხადებს, აუცილებელია საქართველოს პარლამენტმა რეზოლუცია დაჩქარებული წესით მიიღოს და არა ორი კვირის შემდეგ. Საქართველოს პრეზიდენტის მხარდაჭერა არ გამოიხატება დროშების გადმოფენაში, არამედ გამოიხატება მის მკაფიო განცხადებებში. Დღეს მისი პარიზში და ბრიუსელში ყოფნა სწორედ ამას ემსახურება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში წერს და საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას აზიარებს. შეგახსენებთ, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ დღეს ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე გამოაქვეყნა პოსტი, რომელშიც ნათქვამია, რომ საქართველომ უკრაინაში მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებით მყისიერად დააფიქსირა მზაობა და განახორციელა ქვეყნის ჰუმანიტარული დახმარება სხვადასხვა მიმართულებით. Დარწმუნებული ვარ, ზელენსკის არასწორი ინფორმაცია მიეწოდეს და მისი მიმართვის მომზადებაში ის ხალხი მონაწილეობდა, ვინც დღემდე ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს. აღნიშნული განცხადება ჟურნალისტებთან პარლამენტის პირველმა ვიცესპიკერმა გია ვოლსკიმ გააკეთა. ვოლსკის შეფასებით, პრეზიდენტ ზელენსკის განცხადება საქართველოდან ელჩის გაწვევის თაობაზე სასიამოვნოდ მოსასმენი იყო იმ კონკრეტული პოლიტიკური ძალებისთვის, ვინც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ უკრაინასა და საქართველოს შორის დაძაბულობა შეექმნათ. ვოლსკი მიიჩნევს, რომ მოხალისეთა წასვლის ორგანიზება სახელმწიფოს მხრიდან საომარ მოქმედებებში არაპირდაპირ ჩართვას ნიშნავს. რაც შეეხება ეკონომიკურ სანქციებს, ვოლსკის თქმით, ეკონომიკური სანქციების ეკონომიკური დაზიანებისა თუ სამხედრო აგრესიის რესურსი რუსეთს გააჩნია. Მიუხედავად იმისა, რომ ყველასთვის ცენტრშია უკრაინა და უკრაინაში განვითარებული ძალიან მძიმე მოვლენები, ამ დროს საქართველოს მდგომარეობა არ არის მივიწყებული. ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანია, რომ გაგრძელდეს ჩვენი გზა ევროპისკენ. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ბრიუსელში განაცხადა, როგორც პრეზიდენტი აღნიშნავს, ევროპული საბჭოს თავმჯდომარე შარლ მიშელთან მეგობრული საუბარი ჰქონდა. დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტომ ქალაქ რუსთავში განსახლების მსურველი იძულებით გადაადგილებული ოჯახების განაცხადების მიღება დაიწყო. დევნილთა სააგენტოს ინფორმაციით, საცხოვრებლით უზრუნველყოფის მოთხოვნით დევნილი ოჯახები განაცხადის გაკეთებას 1 აპრილის ჩათვლით ქვეყნის მასშტაბით არსებულ ნებისმიერ იუსტიციის სახლში შეძლებენ. საქართველოს პარლამენტში ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის ინიციატივით უკრაინელთა დასახმარებლად სისხლის უანგარო დონაციის აქცია ჩატარდა.
Amici să aibă informații despre parlamentul presam să xure acțelabs. Cu alte cuvinte, scuinde romadami ane presam lepsat să xlo ucert, dar mai sitos xleste jan trebuie să apătrei mukreba maximul urdam avutgat cuarce. Jan trebuie să obișnuiți să socialur să câtigă comitete inițiative și gândim dacă humanitarul iacteva bebe. Sisxlis chabare bede sisxlis produkta biskak zanam xalod erterti nazilia. Imrigi gonistie be bisriskan xortsielebats uga davitsqet. Zalian amaqi viknebit undats ert adamians tu davexmarebit Ukrainashi amaktsit. Amis shesakheb parlamentis tavmshdomaris moadgilem David Sergenkom ganetsxeda. Janmrtvelobis datsisa da socialur sakitqta komitetis tavmshdomaris Dimitri Khundadzis ganetsxedebit. Arsebuli informatsiit Ukrainashi sakmaod mdzime mdgomareoba. Midis aktivuri brzolebi khalakebshi aris bevri dagopoli da dajreli. Mat shoris mshvidobiani mokhalkhebi da rats kidev upro metat samtsukharoa bavshvebi. Ați mai ucrainist cu campanii, spargleb și randenime compania Mukagad Mukca producția romlis, nacile gai examneba ucrainești, nacile kisa cartoloși dar channel Ucraina Mukala Kebs, kada icemat. Amișe sa hebsa agentos, ați armoi sa cartoloși directorma Mihail Hidurelma, campanii, ați armoi ucrainist cu dați hebișe sa hebsa obrises canet hadam. Mizit kmidzogierti, compania sa cutarit armoi bis producții tehmareba ucrainel halks. Zogierti kisa cutari sa hstrabit ședzinili producții. Dar sunt în bulivarul Ucrainei, Halhi Solidarobis, nici nu atât de taurobis inițiative, dați ca bulivarul campania, ați armoi Ucrainii, stuiți romelița acte urat grzeldeba, male moiți au sunt al kelzo sector, sta maximul urdah marevas, ahmovucent Ucrainei, Halhi Sahnișna Sagentos directorma. Mihail Hiduralist, kmit companie bi, maximul urat stiloben Ucrainei, Halhi Sahmarevas, hodesho productit, da un proces Sagento, Gauzovs coordinaties. Finanța ministrul Lașa Hutișvili Europei reconstrucției s-a dat Carmitarbis Bankis președinte Odil Renubasos Șehta. Finanța sa ministrul informației de mare mami Mihiles Ucrainiș Rusetis agresiei s-a dat Ceknili Vitarbis Ponza Ganvitarbul Movlenebi. Da i s-a obres economicul Ganvitarbis Savara Udo tendeție s-a dat samul Mavlotanam Shomobis Kzebze. Agnișul Șehodras Bankis Mkridana s-a vezi rebodne na Musaulet Europa s-a dat Kavkasia și Bankis Martvali directorii Mateu Patrone. Საქართველოში ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 3840 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19-ის პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 1,616,149-ს. Ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 4,892 პირი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 1,517,856-მდე. Polo 24 საათში coronavirusit გარდაცვალების 32 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. Pandemiis გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 16231 პირი ემსხვერპლა. Ახლა კი გადაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Ucrainis ხელისუფლებაში განაცხადეს, რომ ისინი მიიღებდნენ თვითფრინავებს ევროკავშირის რამდენიმე პარტნიორისგან. Ამის შესახებ გამოცემა პოლიტიკო წერს სტატიაში სათაურით, რომ ევროკავშირის ქვეყნები უკრაინას საბრძოლო თვითფრინავებს არ გაუგზავნიან. Პოლონეთის მთავრობაში გუშინ განაცხადეს, რომ არ გაგზავნიან საბრძოლო თვითფრინავებს. Გარდა პოლონეთისა, ბულგარეთისა და სლოვაკეთის მთავრობებმა ასევე გამორიცხეს უკრაინისთვის სამხედრო თვითფრინავების მიწოდება. Ამავე დროს უკრაინის ხელისუფლების ოფიციალური პირი ორშაბათს ირწმუნებოდა, რომ უკრაინელი ფრინავები ევროკავშირის ქვეყნების მიერ ნაჯუქარი თვითფრინავების ქვეყანაში მისაღებად უკრაინიდან გაემგზავნენ. Ყირას ევროკავშირმა ისტორიული ნაბიჯი გადადგა და განაცხადა, რომ იგი შეესრულებს ბევრად უფრო მტკიცერულს მისი წევრებისგან უკრაინაში იარაღისა და სხვა სამხედრო აღჭურვილობის მიწოდებაში და ამ ძალისხმევის დასაფინანსებლად 450 მილიონ ევროს გამოიყენებს. Ucrainis ხელისუფლება ადასტურებს ცნობებს დღეს დილით ხარკოვის პოლიციის შენობასა და უნივერსიტეტზე რუსეთის მიერ განხორციელებული ავიაიერიშების შესახებ. Საგანგებო სიტუაციების სახელმწიფო სამსახური ტვიტერის საკუთარ გვერდზე ფოტოებს ავრცელებს, სადაც ასახულია თუ როგორ ცდილობენ მეხანძრეები და მაშველები ცეცხლის ჩაქრობას. აღნიშნული უცხების ინფორმაციით ხანძარის საცხოვრებელ სახლებსაც მოედო, არსებობს ხანძრის გავრცელების საფრთხე. წინასწარი ინფორმაციით დაშავებულია 3 ადამიანი, ადგილზე 100-მდე მაშველი მუშაობს. Soplios, razri aks tkvat rom agarasodes tu soplio aris chumad, rodesats bombebi tsvva. Amis shesakheb Ukrainis prezidenti Volodymyr Zelensky Twitteris gvardze tsers, ritits Babin Iaris memorialis dabombvas gamoikhmaura. Razri aks tkvat rom agarasodes 80 tsilis ganmobashi tu soplio ikneba chumad, rodesats bombebi tsvva isel Babin Iarse. Sumtsire 5 adamiani daiqupa, istoria meurdeba tsers Zelensky.
Ucrainis sididit meore kalakshi Kharkovshi momkhdari apetkebis shedegad 21 adamiani gardaitsvala, 112 ki dashavda. Informatsias Kharkovis meri aghtseleps. Misi tkmit rusi samkhedroebi tavs daeskhnen kalakis chrdiloit da chrdiloaghmasavlet sektorebs. Samkhedro hospitals Kharkovshi rusul da ukrainul zalebs shoris brzola mimdinareobs. 1 martis dilit okupantebma Kharkovshi raketebi isroles. Soplio Bank este cupid de serta și orice sa valută, pondi ucrainii sunt finanțuri de ahmare biscați, au istui semzadeba. BBC informații, ești obligat să debași organizații s lidere, maganeți hades rom, și sinișeș pute bulabiari în rusul și șecrit cam zoauli potențiuri gordite epactabit. Am hrevit sinis sa sa conele pe se bizrda, finanțuri bazrebi și perhebepsada, globaluri inflații, șent comigazilere bis riskepscam open. Cam ce am istcmit, Soplio Bank imum de not web și Ucraina 3 miliarde dolari daih. Academ să mă sormăt dat milion scoagană mumdevnă guirep și miigăps. La ce hebam soplio sa valută pont, să organizația și ați hadeben rum ucrainis motchavnes, gada udebeli da pinesebi și sa hebstrap režim și gani hilaven. Sa valută pont și imedevne benrum ucrainis tu este ivli samde, orim teli orimiete de miliardi dolari sta pineseba gahteba helmisetu tami. America și Sărbătorile Statelor Unite, președintele Joe Biden, își cântărește sancțiile virusului ce gămănește durabil efectul zahtens. Amici să facă președintele Biden mai Twitterze Ucrainei președintan sau președintele. Mi-a xlaxans vala pare că președintele Zelenski s-a tăgat mehila țuani mudmii mim xar dejera Ucrainei sădmi. Ușapătul biseda humanitarul idahmane bicișatulit. Mașina de sancțiile rusului agresiv scanit sau stavs, țuani ruset pasuș vage bine, țuani sancțiile beuca gămănește durabil efectul zahtens. Zers președintele Biden-i Twitter-se. Didi Britaneti Belarus, Ucraina și Rusetis șeceroși misi rolis gamă sancție psută seps. Amișe sahe BBC zers. Sagereu sakmeta ministrma Liz Truss maganec haderom sancție bici esteba kerzo pirepsa da organizație bici ina agamdek kvagnis rolis gamă Ucraina și Rusetis șeceristis. Lukashenkos režimi aktivura dehmareba da xels utxobs Rusetis ukanonur șeceras da igrznobs ekonomikur shedegebs misi mkhardejaristis Putinis mimart. Ambobs Liz Truss. Am drăguțit să-i scot ce am scos, dar să-i bolibogo informația, mi-a drăguțit că am și dobit nehondis.